Nikias Tutmet Nomershi, Opili Kulinariuli, Sasavlebli Shenoba, Shesakhlebuli, Ormuzda Tertmet Ojahidan, Ottatormeti Zulebit Kadat Gilebuli, Holtzhrameti at Gilobrivi Ojahia. Tanat Horobit Kamotsoli, Usiamunebis Mizezi Isarum, Oratka Opili Corpusis Gamo, Arts Devnilta Gansakhlebis Saministros, the Arts Kutaisis Merias, Iuri Dula Taxaria Bilitatio Samushawebis Chatarebis Upleba Araux, Izulebit Kadat Gilebuli Pirebi, at Gilobrivebis Twistalke Partebis Gamo opposite Hoven. Mosdaurizelia Devnilivart Otrunza Samedes, Sectembridam Shorob Tam Sarchi Tavidan. უკეთესი მდგომარეობა ჰქონდა, იქიდან ცოტა დოვლათით გამოვედით. Საშინელ მდგომარეობაში ჩავდექით. Არის ისეთები, რომლებსაც ჯანმრთელობა შეინარჩუნეს. Მოთხოვნა ის მაკრო საწავიდა ის პროექტები, რომლებიც ჩვენ გპირდებოდა მთავრობა, რომ პირველ რიგში 6 სახლი უნდა გარემონტესო. Ახლა ზოგს გაუკეთეს რაღაცა, ზოგს უკეთესი მდგომარეობა ვისაც ჰქონდათ, ეხლა კიდევ უკეთეს მდგომარეობაში ვინც არიან ისე. Შემოიყვანეს ხალხი. Ჯერ ერთი ოჯახი მერიამ გამოუშვა თევდორაძის დროს ვარო მოსულიო. Მიყვა მათ მეორე, მესამე, მეოთხე, ჩვენ დარჩით, შინვაური ხვდელიო, გარეულმა გააგდო ასეა, ხო? Თავის მხრივ მოთხოვნები აქვთ ყოფილი კულინარიული სასწავლებლის შენობაში შესახლებულ ადგილობრივებსაც. Შესახლებული ვარ თვითონ ყოფილ პრეზიდენტი და ვინაიდან გაუსაძლის პირობებში ვიყავი და ვინაიდან არანარი ფართი არ გამოჩნდა, თვითონ მან გამოძებნა ეს გზა რომ შევეშვი ამ ფართში. Ასევე ცხოვრობთ ადგილობრივი ოჯახები, რომლებიც გაუსაძლეს მდგომარეობაში არიან დევნილებთან ერთად. Დევნილები ითხოვენ ამ შენობის რემონტს და ამ შენობის გარემონტებას. Ასევე ადგილობრივი მოსახლეობა არ ვიცი, ვერ გეტყვით ზუსტად რა სითხოს. Რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ რომ ის გააკეთოს, რომ დავკვირდეს დევნილთა სამინისტრომ, რომ გაგირემონტებთ და ტყვილისიტუთ გაგვიყონ და ქუჩაში დაგვტოვონ, ამას გვიჩვენებთ, დაგვტოვონ და ის დაგვიკანონ, რაც გაგვაჩნია. Მთავარია, რომ ქუჩაში არ აღმოჩნდეთ, ისევე იმ მდგომარეობას არ დაუბრუნდეთ. Ნიკიას 19 ნომერში ყოფილი ბაგაბაღის შენობაში 24 იძულებით გადაადგილებული ოჯახი ცხოვრობს. Ძირითადი პრობლემა საცხოვრებელ კორპუსებთან მისასვლელ გზას უკავშირდება. Ჩვენ დასახლებებში ბევრი ბავშვები არიან, ეზოში რო ჩამოვლენ, ვერ თამაშობენ, ეცემიან, ფეხს იტეხავენ და რა ვიცი, პრობლემები გვაქვს ძალიან. Წვიმაში წყალი დგება, ასფალტი გვინდოდა რა, თუ დაგვეხმარებიან. Ეს პრობლემებია, გარეთ წყალი არა გვაქვს. ნიკიას პირველი შესახვევის 13 ნომერში ყოფილი 22 ბაგაბაღის შენობაში 26 ოჯახი ცხოვრობს. პრობლემების ჩამონათვალი აქ მცირია. ახალი ფართებით კმაყოფილები არიან და მხოლოდ გამწვანების მოწყობას ითხოვენ. Ყოფილი კაი გაკეთებულია, ყოველს მე პრობლემა რა გამწვანებაც გვინდა და წყალი დგება ერთ ხარეზე. Გასაკეთებელია, კი შეგპირდნენ, რომ გავაკეთებთ და ველოდებით, რომ ის რაც გააკეთეს, ყველაფერი გააკეთო, მაყოფილები ვარ ძალიან. Გვინდა ნარგავების გვინდა, ყვავილებიც გვინდა, ხეების და ყველაფერი, ახლა რაც ბავშვებისთვის იქნება, რაც ჩვენთვის იქნება, აქ ეზოს გასალამაზებლად რაც იქნება, საჭირო ყველაფერი გვინდა. Სამივე კოლექტიურ ცენტრში არსებულ პრობლემებზე სასაუბროდ და მათი გადაჭრის გზების ძიების მიზნით არასამთავრობო ორგანიზაცია მეწარმე ქალთა ფონდში შეხვედრა გაიმართა. დევნილებმა მათ პრობლემებზე კომპეტენტურ პირებს პირადად ისაუბრეს. Როგორც აფხაზეთის მთავრობის წარმომადგენლობის ხელმძღვანელმა იმერეთის რაჭა-ლეჩხუმის აჭარა-გურიის რეგიონებში ზაზა ჩაჩავამ შეხვედრაზე განაცხადა, მიუხედავად რეგიონებში მთავრობის ხშირი გასვლებისა, მათთვის ძალზე მნიშვნელოვანია არასამთავრობო სექტორის თვალით დანახული დევნილთა პრობლემები. ზაზა ჩაჩავამ ასევე ყოფილი კულინარიული სასწავლებლის შენობაში მცხოვრები დევნილების პრობლემებზეც გაამახვილა ყურადღება. Ეს არის ძველი პრობლემა, სამწუხაროდ საკმაოდ ხანდაზმული პრობლემაა. Ეხება კულინარულ სასწავლებელში განთავსებულ დევნილებსა და ადგილობრივ მოსახლეობას. Აქ პრობლემა გადაწყვეტადია, პრინციპში უბრალოდ უნდა მოიძებნოს რაღაც, უნდა შეთანხმდეს რამოდენიმე სტრუქტურა ეთქვა და როგორ გადაწყვეტონ ეგ საკითხი. Იმიტომ რომ იურიდიული ბარიერები ამ პრობლემის გადაწყვეტისათვის სამწუხაროდ არსებობს, იმიტომ ეს ძალიან არაორდინალური პრობლემა, ამისთვის ცალკე კანონი ვერ დაიწერებოდა, ამიტომ რაღაც ახლა არსებული კანონების, არსებული იურიდიული
საკითხების ფარგლებში გვინდა მომძებნოთის გამოსავალი, რომ ეს პრობლემა გადავწყვიტოთ. Ну, ფინანსები იმისთვის, რომ თქვათ, რეაბილიტაცია მოხდეს ამ ობიექტის, როგორც მოვისმინეთ შესაბამისი სტრუქტურებიდან. არსებობს უბრალოდ აი ეს იურიდიული საკითხები გადასაწყვეტ, რომ ის თანხები, რომელიც დაიხარჯება ამ ობიექტის, იყოს იურიდიულად გასწორებული და სამართლიანად გაკეთებული, რომ არ გააჩინოს შეკითხვები. იძულებით გადაადგილებული პირების პრობლემებს გაეცნო იმერეთის, გურიის, რაჭა ლეჩხუმის და ქვემო სვანეთის ტერიტორიული ორგანოს უფროსი გიორგი სანთელაძე. მოიკვეთა რამოდენიმე ესეთი მწვავე საკითხი, რაც შეეხებოდა წყლისა და კანალიზაციის პრობლემებს, ასევე გაზიფიცირებას ობიექტის, სახურავის გადახურვას და მრავალი სხვა ესეთი პრობლემები, რომელიც მართლაც მოსაგვარებელია იმ დასახლებაში. სურვილი გამოთქვეს, რა თქმა უნდა, დარჩენაზე, თუ რეაბილიტაცია მოხდება იმ შენობის, რომ დარჩენება იმ შენობაში. შეთანხმება გვაქვს ამ მინისტროსთან, ასევე მუშაობთ პარალელურად მერის შესაბამის სამსახურებთან, ნედა მოხდეს ერთობლივი პროექტი და როგორც სოციალურ დაუცველობის მერის სამსახურებმა და პარალელურად სამინისტროს დახმარებით ერთობლივად გავარემონტოთ ეს შენობა. ჯერჯერობით პროექტი დამუშავების საკითხი გადის დამუშავებას, ნახოთ რა შედეგები გვექნება. ყოველ შემთხვევაში მათ იმის პრობლემა, რომ დღეს დახვალ არ მოეხსნებათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უმოკლეს ვადაში ცდილობთ ეს კომუნალური საკითხები მოუგვაროთ. პრობლემები ჩვენთვის ცნობილი არის. ამ ეტაპისთვის გეგმავთ ობიექტის გაზიფიცირებას. ტენდერი გამოცხადა შენობის გადახურვასთან დაკავშირებით. უმოკლეს ვადაში მოხდება ალბათ პროექტი და პროექტირება სოკართან შეთანხმებით. და რა თქმა უნდა გაზიფიცირება იქნება სულ მალე, მაგრამ რაც შეეხება გადახურულ სამუშაოებს, სანამ ტენდერი არ დასრულდება ამ ეტაპისათვის, არ ვიცით რა, რომელი კომპანია შემოვა და რომელი განახორციელებს გადახურულ სამუშაოებს. ძალიან კარგია, რომ არასამთავრობო სექტორი ჩართულია ასე საკითხებში. პირიქით გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ის მწვავე საკითხები, რომელსაც უფრო აქტუალურად სვამენ და უფრო მეტად გვიბიძგებენ, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს ამ საკითხების გადაჭრა. კვლევებს ატარებენ, რაც ძალიან კარგია და უფრო ღრმა და საფუძვლიანი კვლევები აქვს არა მარტო ამ ობიექტთან დაკავშირებით, სხვა ობიექტებს, სხვა დასახლებებთან დაკავშირებით. სასურველია, რა თქმა უნდა, გაგრძელდეს კვლავაც ასეთი შეხვედრები, არ ქონდეს ზრდირადი სახე ამ შეხვედრებს და ჩვენ მივესალმებით, რა თქმა უნდა, ასეთ ჩართულობას არასამთავრობო სექტორიდან. მსგავსი ურთიერთ თანამშრომლობის საჭიროებაზე და აუცილებლობაზე საუბრობს ქუთაისის საკრებულოს წევრი ირმა პეტრიაშვილი. აფხაზეთთან იძულებით გადაადგილებულ პირებს, რომელთაც აქვთ უამრავი პრობლემა, პირველი პრობლემა, რომელიც ეს გამოიკვეთა ამ შეხვედრაზე, ეს იყო საცხოვრებლის პრობლემა. სახელმწიფო ამას მეტნაკლებად აგვარებს, მაგრამ თვითონ განმარტება იმისათვის, თუ რა ეტაპზე რა შეიძლება რა მოთხოვნა დავაყენოთ, ეს ინფორმაციულობა საზოგადოების ამ ნაწილისათვის არის აუცილებელი. ის რუნა, რომელიც ახლანდელმა ხელისუფლებამ იძულებით გადაადგილებული პირების მიმართ კაცი ალბათ არის მნიშვნელოვანი და ალბათ არის მისაბაძი, იმიტომ რომ თავად ქუთაისში და ყოფილი კლინიკური საავადმყოფოს შენობა გარემონტებულია, თებერვლის ბოლოს დაგმაყოფილდება გარკვეული ნაწილი იძულებით გადაადგილებული პირების. შემდეგ ისევ არის განცხადება, როგორც ბატონმა გიამ აღნიშნა სანთელაძემ, რომ შეიხსება ანკეტები, რომ ის პიროვნებები, რომლებიც ვერ დაგმაყოფილდნენ ამ ეტაპზე, რომ მომავალ ეტაპზე გათვალისწინებული იყვნენ და მათაც მიეცეთ საშუალება, რომ გაიუმჯობესონ თავისი საცხოვრებელი პირობები და ეს იქნება მათ მუდმივ ფლობელობაში. კულინარიული შენობის მაცხოვრებლების ირგვლივ პრობლემების გადაჭრის გზებზე ისაუბრა ქუთაისის მერიის საბინეო სამსახურის სპეციალისტმა ვარლამ გობეჭიშვილმა. აქ განსაკუთრებულ პრობლემას წარმოადგენს ნიკიას ნომერ 15-ში განთავსებული ყოფილი კულინარიული ტექნიკუმის შენობა, სადაც განთავსებულია 36 იძულებით გადაადგილებულ პირთა და 19 ადგილობრივი ძიმე საბინეო პრობლემების მქონე ფაქტიურად უსახლკარო ადგილობრივი ოჯახები. დევნილთა უწყება და ქალაქ ქუთაისის მერია თანხმედრილად უახლოეს მომავალში შეასრულებს ამ ოჯახების ანკეტირებას, ანუ სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის, ამჟამინდელი მდგომარეობის ამსახველი დოკუმენტების დადებას და
ესე იგი ამ პროცესების ოპტიმალური წარმართვის მიზნით, ანუ დროში წარმატებულად გადაუწყდეს დევნილთა ოჯახებს და ადგილობრივ ოჯახებს აი ამ შენობის რეაბილიტაციისა და მათთვის აი ამ საცხოვრებელი ფართების საკუთრებაში გადაცემის პროცესს. შეხვედრა შეაფასა არასამთავრობო ორგანიზაციის თავმჯდომარემ და აღნიშნა, რომ პრობლემები მოლაპარაკების და ურთიერთშეთანხმების გზით უნდა მოგვარდეს. სინერგიის პროექტის ფარგლებში დღეს ჩვენთან შედგა შეხვედრა დევნილი მოსახლეობისა, რომლებიც ცხოვრობენ სამ კოლექტიურ ცენტრში, ესაა კულინარიული სასწავლებელი, ბაგა-ბაღი ნომერი 22 და ყოფილი სამხედრო ბაგა-ბაღი. შეხვედრა მიძღვნილი იყო ამ კოლექტიური ცენტრის მაცხოვრებელთა პრობლემების და ამიტომ, სწორედ ამიტომაც იყვნენ მოწვეული როგორც აფხაზეთის სამთავრობო სტრუქტურები, ისევე დევნილთა სამინისტროსი და ადგილობრივი მერის წარმომადგენელი. ჩვენ გახვდით ის შემაერთებელი რგოლი, როდესაც მოიწვიეთ აქ მერის წარმომადგენელი და ტოლთა და განსახლების სამინისტროს წარმომადგენელი, რათა შემდგარ იყო ურთიერთ საუბარი და შეთანხმება იმაზე, თუ როგორ უნდა გადაწყდეს ეს საკითხი. და საკითხი აუცილებლად უნდა გადაწყდეს ურთიერთ შეთანხმებით, ურთიერთ დაფინანსებით,